ვარჯიში ზოგადად ჯანსაღ ცხოვრებასთან ასოცირდება, თუმცა ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ვარჯიში მდგრადი და სტაბილური ჯანმრთელობის აუცილებელი წინაპირობაა. ვარჯიში აუმჯობესებს მოქნილობას, სიძლიერეს, ძალას, ენერგიას, სისწრაფეს, კოორდინაციას, ბალანსს, აძლიერებს გულს, სისწრაფთა სისტემას, კუნთოვან ქსოვილებს და რაც მთავარია, ქმნის სხეულის ლამაზ კომპოზიციებს. Ყვირაში რამდენჯერმე სხეულის წავარჯიშების სურვილი დიდია, თუმცა დროის უკმარისობა დღევანდელი ქალბატონების მთავარი პრობლემაა. Მაგრამ გამოსავალი ხომ ყოველთვის არსებობს. Მთავარია მონდომება. Ამერიკული ფიტნეს ცენტრი Curves სწორედ ასეთ დაკავებულ მანდილოსნებს ყველაზე რევოლუციურ და ეფექტურ 30 წუთიან სავარჯიშო პროგრამას თავაზობს, რომელიც 1992 წლიდან მოყოლებული დღემდე დედამიწის 6 კონტინენტზე სუსტისქესის სხეულის ლამაზ ფორმებს ეზრუნავს. Curves-ი საკმაოდ ინტენსიურ ვარჯიშს და დღეს გვესაუბრება Кэти, რომელიც არის ტრენერი Curves-ის ცენტრში. Кэти, მოდი გითხარი, რა უპირატესობა აქვს Curves-ის 30 წუთიან ვარჯიშს. მოგესალმებით. Curves არის 30 წუთიანი ვარჯიში, რომელიც სრულ ითვალისწინებს სრულ 30 წუთიან დატვირთვას. ეს ხდება შეუჩერებლივ. გვაქვს 30 წუთი ვარჯიში ტრენაჟორზე, 30 წუთი დაფაზე. დაფაზე ხდება ვარჯიშები, რომლებსაც ჩვენ თავად ანალიზის მერე შეურჩევთ ქალბატონებს, ვისაც რა პრობლემა აქვს სიტყვაზე, ან გვერდები, ან დუნდულები. გასახდომი ძირითადად დატვირთვას იქვაძებთ უფრო მეც. ინდივიდუალურად ხდება მათთვის ვარჯიშის შერჩევა. ანუ ჩვენ ზომავთ ცხიმს, ვიღებთ ქალბატონის პარამეტრებს და ყოველი ერთითვის თავზე ზომავთ წონით და აქედან გამომდინარე იცვლება ვარჯიშებიც და დატვირთვაც. Curves-ის მხოლოდ ქალბატონებისთვის შემუშავებული 30 წუთიანი პროგრამა ტრენაჟორებისა და აერობიკის მონაცვლეობით ითვალისწინებს წონის მართვას, სხეულის ფორმების გამკვირვებას, ტონუსის მომატებასა და სტაბილური ჯანმრთელობის უზრუნველყოფას. Curves-ის გამოცდილი და სერტიფიცირებული ინსტრუქტორებისა და ჰიდრავლიკური ტრენაჟორების დახმარებით 30 წუთიანი ინტენსიური და კარდიო ვარჯიში ორგანიზმში ზედმეტი ცხიმის წვას უწყობს ხელს. აქ ქონიათ რაღაც ჯადოსნური აპარატი, რომელიც ჩვენს ორგანიზმში ცხიმის რაოდენობას ზომავს. Кэти, მოდი გითხარი, როგორ მოქმედებს? ხო, ეს ჯადოსნური აპარატი ომრონის აპარატი არის, რომელიც ზომავს ცხიმს. როდესაც ქალბატონებისთვის ყოველთვიურად ზომავთ და ვიღებთ პარამეტრებს, რა თქმა უნდა, ანუ ამასთან ერთად ცხიმსაც ზომავთ და ვიგებთ წინათვესთან შედარებით რამდენი პროცენტი ცხიმი დაიკლო ქალბატონმა ერთი თვის განმავლობაში. გავზომოთ შენი ცხიმი, მოდი. შენი ცხიმი შეადგენს 18.4%. ეს ძალიან კარგია. Curves-ი ქართულ ქალბატონებს ზუმბას საკმაოდ მხიარულ და ინოვაციურ პროგრამასაც სთავაზობს. ზუმბას შემთხვევაში წრეში ტრენაჟორებს აერობიკის მაგივრად ცეკვა ენაცვლება. ზუმბას პროგრამას ორჯერ უფრო მეტი დატვირთვა აქვს, შესაბამისად სასურველი შედეგიც ორჯერ უფრო სწრაფად, ხალისიანად და მარტივად მიიღწევა. მოდი გითხარი, რაში მდგომარეობს ზუმბას უპირატესობა? კი, ზუმბა ძალიან სახალისოა, ნამდვილად უსაფრთხო და ნუ სწრაფი, აქ იწება ბევრად მეტი კალორია. ესეც 30 წუთში ხდება ყველაფერი. აქ შუალედი ქაშვისგან განსხვავებით არის 1 წუთი ტრენაჟორს და დაფას შორის და დაფების ნაცვლად აქ ხდება ცეკვები, ძალიან სახალისო. Curves-ის ფიტნეს ცენტრში სხეულის გაჯანსაღებასთან ერთად შეგიძლიათ სამუდამოდ დაემშვიდობოთ ჭარბთმიანობას და გაიახალგაზრდაბოთ კანი. ესპანური ფრენჩაიზინგი Novelos ფოტოეპილაციის აპარატი ინტენსიური პულსაციის სხივით აქრობს არასასრულ თმას. სხვათაშორის სხეულის ყველა ზონის ეპილაცია Novelos აპარატით მხოლოდ 50 ლარი ღირს. Curves-ის ფიტნეს ცენტრში Curves-ის ფრენჩაიზინგთან ერთად ფუნქციონირებს ესპანური ფოტოგაახალგაზრდავებისა და ფოტოეპილაციის ბრენდი Novelos ფრენჩაიზინგი, რომელთან დაკავშირებითაც გვესაუბრება ანი. ანი, მოდი გითხარი, როგორ მიმდინარეობს ზოგადად პროცედურა და ვისთვის არის რეკომენდირებული Novelos
ფოტოეპლაცია. ში, რადგან ჩვენი მეთოდი არის უსაფრთხო და თანაცუნ ტკივნეულო, ეხლა ვატარებთ ღონისძიებებს ამისათვის, ანუ ვაფერატებთ კანეს, რადგან ზედაპირულად დავიცვათ კანე დასხივებისგან. უსაფრთხოების თვალსაზრისით, ანუ უპირატესი ვართ იმით, რომ ჩვენი ფოტოეპილაციის სხივი კანქვეშ არ ჩადის 5 მმ-ზე ღრმა. მეორე უპირატესობა არის, რომ ჩვენი აპარატი მუშაობს წყალზე და არ შეიცავს არანაირ ქიმიურ შენაერთს. ჩვენთან არის ფიქსირებული ფასი და ყველა ზონაღერს 50 ლარი. Карфში ნოველოს ფოტო გაახალგაზრდავების ბუნებრივი პროცედურად შეგიძლიათ ჩაიტაროთ. პულსაციის შედეგად კანქვეშ არსებული კოლაგენი და ელასტინი აქტიურდება და შესაბამისად კანი უფრო ელასტიური და მიმზიდველი ხდება. სწორდება მიმიკური ნაოჭები და უფერულდება პიგმენტური ლაქები. უკეთესი შედეგისთვის კარგი იქნება თუკი ნოველოს პროცედურების შემდეგ ნოველოს კრემებს ვეიხმართ. ასევე ჩვენ აპარატს აქვს მეორე ფუნქცია, ანუ ფოტო გაახალგაზრდავების ფუნქცია, რაც ნიშნავს იმას, რომ ანუ ინტენსიური პულსაციის დასხივებით ხდება თქვენ ნებისმიერი ქალბატონის კანქვეშ არსებული კოლაგენისა და ელასტინის გააქტიურება აბსოლუტურად ბუნებრივი მეთოდით. მოკლედ, თუ კი დღევანდელ გადაცემას ყურადღებით უყურებთ, ნამდვილად მიხვდებოდით, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანისთვის ინტენსიური, სწორად დაგეგმილი ვარჯიში და იმასაც გაიგებდით, თუ რატომ სარგებლობს მნიშვნელოვანი უპირატესობით მსოფლიოს მილიონობით ქალბატონში ამერიკული ფიტნეს ცენტრი Carfs-ი. მისამართი კარგად დაიმახსოვრეთ, ესტუმრეთ Carfs და ხელსაყრელ ფასად იზრუნეთ საკუთარ სხეულზე. Carfs-ის ძალა თქვენს აუცილებლად გაგაოცებთ.